ჩემი მოგზაურობა მაგით იყო განსხვავებული, რომ მე ყველგან მარტო ვიყავი. გერმანელები რომ დადიან, ერთი რომ იდის, 6 მანქანა უკან მიყვება. ხო, ვიდეო, ადამიანები, ექიმები, დასვენები, სასადილო, ტექნიკური, რა ვიცი, სულ მისდევენ უკან ესეთი. ჩქაროსნული ველოსიპედი, მე კიდე 70-75 კილო ტვირთი მქონდა ველოსიპედზე, მთის ველოსიპედი ამხელა პაკეშკებით. ეს ამხელა წინააღმდეგობაა მარტო ეს. ეხლა, აბა თქვენ ადით ცენტრალური ამერიკის, კოსტა-რიკების და იმების დედაქალაქებში, რა სიმაღლეზე და იმაზე არის, კოლუმბიაში, ბოგოტაში, აბა სულ მაღლა რომ მიდიხარ, ერთსა ჩაე დაისვენებ რა ისეთი ისა. აერში უმარისობას. არა, ეს რა არის? ველოსიპედი ეთქობა, მე მივეჩვიე სწრაფ ცვალებადობას კლიმატისას. წნევისას, დიახ, გამომუშავდა ეს და თანაც ველოსიპედი მაინც ნელმავალია და შეგუებითია. ეხლა თვითმფრინავით ალბათ უფრო გავახარო და ეს გავჩენდა. მეტი კონტრასტები. დიახ. მე ასეთი ცდებიც მქონდა, 4880 მეტრზე ავედი ველოსიპედით. ბოლივიიდან როცა ჩილეში გადავდივდი. ესე იგი, ის ღამე გავჩერდი იქა და აბა ერთ დღეში, რომ დავეშვები 5000 მეტრიდან, როგორ იმოქმედებს ორგანიზმს. დავეშვი, ჩავედი არიკაში დამხვდა პროფესორი უნივერსიტეტის, ჩემი სპონსორი, იქაური არიკაში სპონსორი. იმ დღეს ვითამაშეთ ჩოგბურთიც, ვითამაშეთ ჭადრაკიც, ვითამაშეთ ფეხბურთიც და რესტორანშიც ვიჭერეთ. აი ეგეთი, აი ეს ყველაფერი იცით ადამიანის ფიზიკური, ფიზიოლოგიური და ფსიქოლოგიური შესაძლებლობების გამოცდა მოხდა ექსტრემალურ პირობებში. გონებრივიც. ხო, ფსიქოლოგიური. ეხლა ექსტრემალური რატო? იმიტომ პირველი შემთხვევა, რომ მოგზაური დადის ზამთარში ზამთრის ქვეყნებს, ზაფხულში ზაფხულის ქვეყნებს. წარმოიდგინეთ თქვენ, ყველა უდაბნო გაიაროს მოგზაურმა, ყველა ჯუნგლი გაიაროს მოგზაურმა ექსტრემალურ პირობებში. საჰარაში 3700 კილომეტრი. გავლიდია. ვარდისფერ ტბაზე ვარ ჩასული, საჰარაში გეუბნები და ამაზონის ჯუნგლი პირველმა მე გავუკვეთე შუას. ყველა ჯუნგლი, ლაოსის გინდათ, ვიეტნამის გინდათ, ბელიზეს გინდათ, გვატემალის გინდათ, ყველა ჯუნგლში ვარ გავლილი. როგორ მოახერხეთ ამის შემდეგ ბათუმში? ხო და აი ეგ არის უბედურება, რომ ჩვენებს საერთოდ არ აინტერესებს. შეიძლება ეს წიგნები არ დაიწეროს და გიორგი მარწაინიკოს. მოიყო იმისი, ჩეხები იყვნენ, მოიარეს და იმათ არა, 17 სახელმწიფო ყველგან მავალი მანქანით, აი 2 მეტრის სიმაღლის თვლები რო ჰქონდა, იმით გაიარეს 17 სახელმწიფო აფრიკაში. მე ყველა 60-ვე სახელმწიფო გავიარე. ველოსიპედი. და ნახეთ, ლომებია გზაზე, გამძვირვალებული სპილოებია, ნიშნებს იმაშვებიან, ისინი ხმები იმაშვება. როგორია გაუძელით აბა ასეთ ზეწოლას ფსიქოლოგიური. მე გეტყვით როგორ არის ესენი ფიქრობენ, ვინ არის ეს პანსი, ლომები ფიქრობენ. გაგვანებეთ არის რაღაცა ჩვეულები რა ადამიანს არ აქვს. მოდი ამაზე საკმაოდ ჩემი შვილი რაც მეუბნებოდა, იცით ის რომ ჩამოვედი. მამა როგორ მიყვირს 10 წელი ასე დღეში იყავიო და ასეთი ნორმალური როგორ დამოიდგინე. ისე არც ხმის ამაღლება მიყვარდა სახლში, არც ჩხუბი და ის რო იცი არ აღალმაღალი და იგი ისე ვისეთი რომ მამა როგორ დაბრუნდი ასე. ის მითხარი როგორ აქცნობენ მე სახლში რომ მოვიდა ეს. არა, ბადალიოგე, მოჩხუბარი და არასახმო ამას ვერ გაუძლებ. საკმაოდ სიმწირეა. ერთ დისციპლინა მქონდა, ჩემი სიამოვნებისთვის არაფერი არ გამიკეთებია. აი ხომ მომაწყობდნენ ხანდახან შერატონში, ხილტონში, ყველაზე ძვირფას სასტუმროებშიც ვარ ნაცხოვრები. რომ მომაწყობდნენ, მეუბნებოდნენ, რამდენი ხანი წინ დაიყავი და დაისვენე კარგად. არა, მე მეორე დღეს გასვლა რომ მქონდა, სამარანჩი გაგიჟდა. ესე იგი, სულ მოოქროვილი სახელურებით და 3 ოთახით, სულ ხრუსტალებში და იმებში და როლს როისი მომამაგრა
ორჯონიკიძე იყო მძღოლი. ესეც სიურპრიზი გამიკეთა. ხო და ასეთ იმაში და რამდენი ხანიც გინდაო ჯობერ დაისვენეო სავარანშოა გადმომცა საჩუქრები და ოლიმპიური საათი და ყველა ოლიმპიადის ოფიციალური სტუმარი ვარ. ჩანაწერები მაქვს მაგისი, ხო და ესე იგი რო უთხარი რომ არ მეთქი ხვალდილით გასვლა ვქი, მაგრამ მუხლამდე თოვლია. ასეთი ყინვა. ასეთ პირობებში ხარ, ხშირად ხარ ასეთ პირობებში, ტყეში და ღრეში. მაპატიე და რამდენჯერ ტუალეტში გამიქევია. 13 ქვეყნის ციხეებში მაქვს გათეული ღამე. დაჭერილი არის. არა. ყინვები რო იყო და ისე. დიახ, ხო, მივიდოდი და ვეთყოდი სასტუმროში. დამიჭირე თუ შეიძლება ერთი დღე. ხო და აი ასეთი ისინი, ესე იგი, ნუ რაღაც აი ეს უნდა წაიკითხოს რა ადამიანმა. რატო იცით ძალიან ბევრი ადამიანის ნახავს. არ უნდა დამორჩილდეთ წინააღმდეგობას. ვიცი. იმ წუთას უნდა იფიქროთ იმაზე, რომ ეს უნდა დავძლიო და ვარიანტები. მე ბევრი ფიქრიც არ შეიძლება ერთი რაღაცის გამაწყვეტისათვის. იმპულსურად მიიღებ გადაწყვეტილებას და უფრო შეასრულებ. თუ დაიწებ, იქნებ ისე დაუღული ხარ. მაპატიე, მე სიამოვნებით დავჩებოდი, მაგრამ თქვენი ნუ იმდენი რაღაცები შეიძლება თქვენგან გაიგოთ, საინტერესო ბიოგრაფია გაქვს, საინტერესო პიროვნება გაქვს და ამიტომ უცნაურ ხალხს დავამარჯოს. ჩემი ლიგია ახლა საღებრძოლოს თქვის, თქვენ შემდეგ ჩემოაჟა ძალიან საინტერესო სამერძოლო თქვი ახლა ღვინისა ქართული. მე ასე ვიტყოდი ამ სამერძოლოს, რომ სამწუხაროდ მსოფლიოში ქართულ ღვინოს არ იცნობენ. ენციკლოპედიები, რომელიც მე მინახია ნაციონალურ ბიბლიოთეკებში, სამწუხაროდ რუსეთი ფიგურირებს, მოლდავეთი ფიგურირებს, საქართველო თითქმის არა. და ეს შენი დასაწყისი, რომლითაც საფუძველი ჩაუყარე ოჯახურ, ესე იგი ქართულ ტრადიციას, ღვინის წარმოებელი, ოჯახური ღვინის წარმოებელი. ეს არის სწორედ შენარჩუნება იმ ტრადიციებისა, რომელიც მილიონი წლის წინამდელი აღმოჩენა არის, რომ ქართულ მიწაზე ვენახი არსებობდა. მილიონი წლის წინამდელი. და რაც შეეხება უახლოეს საუკუნეებში, რა თქმა უნდა, 3000 და 4000 წლის წინამდელი ღვინის ჭურჭელი უკვე აშკარად მეტყველებს იმაზე, რომ საქართველო ღვინის ქვეყანა იყო, სოფლის მეურნეობის ქვეყანა იყო, ხო და ესე იგი ეს იყო საერთოდ ქართველი კაცის სიძლიერისა და ოჯახური სიმტკიცის მაჩვენებელი და მარეგულირებელიც. ჩვენ გაგვიმარჯოს ყველას, ვიცოდეთ მადლი ღვინისა, ღვინო იმისათვის კი არ არის, რომ დათვლეს ადამიანს, რომ თავისუფლად ისაუბროს, იმსჯელოს იმ თემებზე, რაც საერთოდ ქართულ სუფრას ჩვევია, ტრადიციულ საკითხებზე. აი ამის მაჩვენებელია. ქართველი კაცი არასოდეს არ ტიალდებოდა და გადაჭარბებული სმა არასოდეს. ყოველთვის სუფრა თავდებოდა ღირინით, სიმღერით და ასე შემდეგ. სიყვარულით, ერთმანეთის ურთიერთგაგებით. გავიგრძელებთ თქვენს ამ ღვინოსთან ერთად და ამ ტრადიციული სასმისით ჩვენი ტრადიციების სამერძოლო მოყვება ღვინის ტრადიციები რაც აქვს. გაგვიმარჯოს.